მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ალექსანდრე და დღეს ჩვენთან ვინ იქნება? თქვი, ვინ იქნება? დემე. და აი დემე. მოკლედ წავიდეთ რა და აი ეს რა არის? აა მოკლედ შევდივართ. სპირს დააჭირე. აი გე. აი ხალხო ძალიან საშინელი ხმა აქვს, ცოტა დავუწევ. პაპა, პაპა, პაპა. ხო გამოდი რას მიდიხარ პაპასთან. მეგობრებო, ეს მიზანი არის, როგორც ვიცი, უნდა გამოვტანოთ პაპისგან რაღაც ნივთები და აი აქ ავძვრეთ. ხო, იცი რა შეგიძლია ამოხტი? რა, რანაირად ვერ ამოხვედი? ამოხტი აქ. აი ესე. აი შეგვიძლია და ეხლა მოდი გავაღოთ ეს. როგორ იქნება? შეიქმნი. აუ, არ იღება ეს ბანდი. პანჯა. ბიჭო, მგონი მანდაა. მოკლედ მეგობრებო. აქ მე ვემალინგე. მეგობრებო. აბა დემე თურმე ემალება. ამ ბიძ. ეხლა რაღაცები მომპოვე. აი ესე ხალხო რას აკეთებ? აი ეს ავიღოთ ეხლა. აქეთ მოდის. აქეთ მოდის ბიჭო. რა უნდა ვქნა ეხლა? კაი. გააღე ფანჯარა და გადმოვხტი რა უნდა ვქნა? გავაღე ფანჯარა, ია. აი, უნდა დავყაროთ ქვემოთ, აი, ფული გიგროვდება. აგერ 17 დოლარი გვაქვს. ეხლა კიდე რაღაც ჩავაგდე, 22 დოლარი გვაქვს. რაღაცები მოპაროთ ალექსანდრე. ხო, და გამოიტანე 35 დოლარიანია ესა. მეგობრებო, ეს არის ძალიან მაგარი მაშინ. აი ეს ჩავაგდოთ. დავაი, დავაი. აგერ 57 ლარი. ლარი. ე, არა, საწარმო. ბაბუა მოდის, ბაბუა მოდის, გამო. არა, არა ის ჩემი სიო. ეხლა ესე იგი სად დავდო ალექს? სიო, მანდაა, სიო გაქვს რა, მოდი ეხლა. კაი, მეგობრებო, მგონი ეხლა არა, მეც ჩაქუჩი დარჩა. ჩაქუჩი 35 იღებს. აი, აქეთ რაღაცებია. მეც მეგობრებო. აქეთ მოდის. მეგობრებო, ორი კვირა ვიდეო არ დამიდია. აი ეს. აქეთ არ მოდის. არა, დავი, დავი, დავი. აგი, აგი, იქ რაღაცაა კარი. აა, ქულგა, ქულგა. ატვერკა მოვპარე. მოდი, აი ეს ატვერკა მოვპარე მე. იცი რა, ჰა? არა, ხმა გაიგო. ვაიმე. ვაიმე. დაიმალე. გარეთ გადი, გარეთ გადი, არ შემოხვიდე, აქ არის. ვიცი. შენ სადა ხარ? შიგნითა ვარ. აუ ხალხო, არ მოусმინოთ ეს გარეთ. ძაღლების ხმა. გარეთ ვიღებთ ვიდეოს და. აი ეს მოვიტანე. ქოლგა, ქოლგა. აღარაფერი აღარაა. არა, არა, არის, არის. აბა. აგე იქ რაღაც დავინახე. აი, აი ამაზე. აი ეს. აქ ე, მოდის. აქ. აქ მოდის ბიჭო. აქ მოდის. შემოვიდა აქ არის ვაიმე დამირხა ბიჭო. ბორბლებიც იყიდება. არა, არა. დაგიჭირა? დავიბრიდე. არა, გავუშვი ხა. შენ ნუბო შენა. მეგობრებო, მაშინ ახლიდან შევალთ ორივენი რო ვიყნეთ. არა. კაი, მაშინ მეგობრებო, ახლიდან შემოვალთ და ისევ დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, გრძელებთ. გამარჯობათ მეგობრებო. რა გამარჯობა, ვაგრძელებთ. უი და რაც მთავარია მეგობრებო, უნდა დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. მოდი კარის გაღება რაც გვინდა, წეგან აი იქედან შევძვერი. აა, არა, არ ვერ შეხვალო. გამოდი. შევძვერი. მე შევძვერი. ხალხო, ძალიან საშინელი ხმა. ზინო. ძინავ? დავი, დავი შევედით. აა. არა, არა ძინავ. მე ეს გავაღო. მოიცა ეს? მოდის აქეთ, მოდის ბიჭო. მოდის. უკვე აქ მოდის. აქ მოდის, შემოვიდა. აგი, აგი პაპა. არ მიტოვებს ეხლა ესე. არა, არა. მიდის უკან ისევ. დავაი, დავაი. აუ ფანჯარა დაიკეტა. ეს მარტო არა. როგორ უნდა გავახსნა ეს ფანჯარა? მეგობრებო, ძალიან ძალიან ავწელო. ეს მოვუპაროთ. აი ესე, ხალხო, მოკლედ დაალაიქეთ. მოდი ესეც მოვუპაროთ. აიმე. იო. კარი. ია, ფანჯარა. პაპა აქეთ მოდის კიდე. არ შეხვიდე, არ შეხვიდე. რა არის, რა საძინებელი ოთახია აქ, სულ აქ არ მოდის. აქ მოდის, აქ მოდის. არ არის. 70 ლარიანი ავიღე. მე აქ მოდის მგონი ახლა. ძემენ. აქ მოდის. არ მოდის. სად გადავაჭი? არ მოდის ბიჭო. ხო, არ მოდის, მეც ეგ არ ვთქვი. მგონი მოდის. არა, არა. ბიჭო, აი ეს ბორბალი, აი, გრინ ქეი. აი ეს გრინ ქეი არ ვიცი. მე მილქი მომაქვს. ხო, მე მანქანის ბორბალი. მოწამო ეს მანქანის პაკრიშკები ავიღოთ. მანქანის ბორბალი. აგი, აგი, პაპა, პაპა. ხო, მოდი, მოდი. აი აქ რაღაც საიდუმლო გასაღები იყო. მოდი ეს იმენა პაპას ავუპარავთ. ის ძაღლები სულ ყეფავენ რა. შეჭამეს ტვინი არაა. ეს გასაღები ავიღეთ. რა მწვანე? მეც არ ვიცი სად უნდა გამოვიყენოთ და. აი ეგ დავაგდე. ხო, მან დააგდე და რანაირად დავაგდე? აი აი დროპ რო აწერია. აი იქ. მან რატო დააგდე? კაი ხო იყოს. მე მანქანაზე ქოლგა იქ როგორ? აი ატვერტკას რატო აიღე? მეცა. აი მე არის ატვერტკაც. აქ მოდის. მოდი. მეც აქ მოდი. მოდი ის. ბიჭო, აქ მოდის. ბიჭო, აქ მოვიდა ბიჭო. ვერც მომხედავს. აი. ჯარისკაცამ გადაიღე ეს სურათი. კი. მეც. იქ დავდექი და ისე ქვია მითხრა ხო იცი როგორც უნდა გააკეთო და აი ესე აი ეს გავაკეთე. წავედი, წავედი. აი ეს ავიღე. არა, მოდის ბიჭო გაფრაზდა. დაიმალე. დაგვიმძრო და გაუშვი ხელი მაგას. მე რა გვხედა? ჩემი კაი ხალხო დაინახეთ. ვაიმე და აშკარად ვიღაცამ დაალაიქა. კიდე გაგვიმართლა. წავედი ქოლგა წავიღოთ, უმბრელა. არა, აქეთ მოდის. გაიგო რაღაც ხმა. დადე, დადე ქოლგა. არა, მე ბორბალში შევძვრები მგონი. ე. კიდე ვერ გაიგო ხალხო, კიდე დაალაიქა. ხო, დე. მოიცა მოკლედ მეგობრებო კიდე დაგვიჭირა. მე რატო ვერ დავდივარ? აი ეს მგონი გაჭერა. არა, არა. მოვდივარ. ეს რა არის? 1000 ლარია. მეგობრებო, მე რო არ ვიწევ, აი იქ რა შევძვრები. ხო რა არის? ან კიდე. შევძვრები. აი გაახე. აუ გამიღო და გამეწელა ხელები ძმა. დროპს დააჭირე. მორჩა? ბიჭო, წეღან მაგით გაიგო რომ ვიყავით ეს ხელები გქონდა გაწელილი მეგობრებო. ნახე ფლოსტერი. და ფლოსტერი მოვუპაროთ. ხო, ეს ჩააგდე რა არ გინდა. მგონი აქ მოდის. აქ მოდის. არა, არ მოდის. 77 დოლარი. აი ხმა გამოვეცი. არც არ შეხვიდე შიგნით. ხმა გამოვეცი და გაიგებს. აი მე. აი ეს ძმა იზია თუ ჰარდია? ე ნახე, იმაზე ის არის რა ქვია მანქანის ბალონი. იზია დაყენებული. მეტი ახლა ის ნერვი მომეღო. ხმა არ გამოგცე. რას იღებ? მეგობრებო, რაღაც იღებს და მე არ ვიცი ჩვენ. რა იღებ? ხმა გაიგო მგონი. ე! არა, იქ დაიძინა. არა, ადგა უკვე. ე აქ მოდის გონი. არა, გაიგო ხმა შენი. სადა ხარ? ხელი. აქედა ხელები გაქვს. გაიგო ბიჭო ჩამო. ეხლა თავს მოიფხანს. ჩამო ბიჭო მოგკლავს. ბიჭო ხელები გაუშლი. გაშვებული გაქვს. გონი არა. აი ამას დააჭერ. არა, მაგას. აი ამას. ეხა მაგ გაშვებული. ოტა მეგობრებო. არა, გაშვებული გაქვს. მეგობრებო, დემეს გაშვებული ქონია ხელები და ტიპს რამხელა ხელები. მას ხო უკანასკნელად არ შეიმჩნიოთ ჩვენი მეგობარი დედაყვილის. თორე ამბობ ბიჭო. უკვე 40 ლარიანი რაღაცა მომაქვს. მეგობარი. ბიჭო ეგ არა თქო ემანდ. ეს ჩააგდე რა თქი. აქ მოდის? მე რა ვიცი. მე მგონი აქ მოდის. დაიმალე. არა, აქ არ მოდის. ხალხო ძალიან სულელივით იქცევა ეს ტიპი. ბიჭო კიდე სად მე არის რამე? ხო, აი აქ კლუჩია, ვრენჩი. მოდე კიდე. აქ ვრენჩია. ამას წავიგებ ახლა და გადავაგდებ. ბიჭო, ესე გადააგდე რა, რო ამოდიხარ. 1000 ლარი გვჭირდება, იცოდე. აი, მგონი მოდის. წამოდი ბიჭო. აქ მოდის. მე აქ ვარ დაბალული. ე, კიდე თავი მოიფხანა. და 1000 ლარი რაში გვჭირდება რა? ესა უნდა გავიქცეთ 1000 ლარი გვჭირდება მაგაში. ბიჭო აქ რანაირად დავიდა ეგ რაღაცა. ი პლასტიკი. ნუ აც აი მე გაიგო ხმა. დაიმალე. დაიმალე სწრაფად. წამ. დაიკიდე ფლოსტი. ამოდი, ამოდი. სადა ხარ? აი ეგ იმანე. არა მოხვედი. მოვიდა და რაღა აზრი ქონდა. არა, გოდი, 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 გოდი. აა მე დავინახა. ანუ მე დავინახა. გაიქ. ხალხო რა ნუ ბიჭო. მანქანაში გოზვრო. მაგის უკან ვიყავი ბიჭო. ხალხო 14 წუთი არ გავსებებთ. აი ესე უნდა. მეგობრებო, რა დებილია. აი ეგ მოდი და ასე აზრ რომ არ შეგიძლია. უიმე, ჩამოვარდით. ხო და რანაირად დავდრი მაგას ვამბობ. აი, ავედი. წამო ეხლა ფლოსტები წავიღოთ. ფლოსტი აიღე ბიჭო. ო, მიმაქვს, აი მე ჩავწვევი. ბიჭო, გარეთ არ გავიდეთ თუ მარტო აქ უნდა ვიყოთ? კარგადა მგონი ღია. ისე ქვია, მარტო აქ უნდა ვიყოთ? არა, იქითაც გავიდეთ მერე. უბრალოდ ჯერ აქ რაც არის ყველაფერი ავიღოთ. რა არის რა? კიდე რა? მაგალითად აგერ რძე. მე უკვე მილქი ავიღე. აა, მაგის გაღება შეგიძლია? ხო. მეც ეხლა გავიგე. აქ მოდი ის. აი დინამიტი. წამოიგე, წამოიგე. ყურსასმენი. ყურსასმენი 70-ად იყიდება. წამოდი და გადმოვაგდე. ფუი, ჩამივარდა ბიჭო. ეგ რძეა. ყურსასმენები მიჭიროდა. ძეა ეგ. ოი, ოი, აქ მოდი. სადა ხარ? ბიჭო, რად გინდა ჩახტობა? ესე შეგიძლია პროსტა გადააგდო და აიღე. ეს ფული გადაიხდე. შემოვიდა ბიჭო. მე თავს მოიმხანს ეხლა. მანდ ვიდგე მეც. თუ გინდა. მე თავიც არ მოიმხანა ისე გავიდა. თავიდან კარდები გააღე. ბიჭო, ის კარადები ინგე, ვაიმე. ბიჭო, ვაიმე. თუ გინდა ხო? მაგაიგო. ჩემთან მოდის ჩემი. გვდი შენ. რა დებილი. აბა აბა აბა. მე მომდევს ძმა. ამოდი, ამოდი სწრაფად. მიდი. ამოდი. გამოგო. სად ვედექი და ვედა ვიდაღა. აუ, გეუბნები. ბიჭო, აი მე ეს წითელი კარადი როა. ეგეც გააღე. ეგ მგონი ღია იყო. ხმა არ გაიგოს. აქ მოდის? აა. რატო ვერ ვაღებ? ვაიმე, მგონი აქ მოდის. არა, ხმა გაიგო. გადაიკიდე. წადი. ბორბლის ხმა გაიგო რო დავაგდე. აგე ჩვენკენ იკურევ და ვერ ამხედავს. კიდე რამეა აქ სადმე? ნუ აგე ბორბლები. ორი პაკრიშკა რა. წავიდით, წავიდით. იქითაც ხო არის? ვაიმე ხმა გაიგო. ვაიმე დედო. აუ, კარგად მივდივართ. დიდო. ბორბალიდან მივარდა. ოე, ძმა. რა, აი ესეთი ხმა აქვს. ბორბალი დაგივარდა. შიშისგან დამივარდა. აი ახლა გარეთ უნდა გავიდეთ უკვე. ოპა. წავიდით. გარეთ უნდა გავიდეთ? დაიცო დამელოდე ძმა. ოპა, დავაი, დავაი. ჩაიკუსა. წამოდი, გამოდის მოქთახიდან. წამო, წამო, აი შევიდეთ. წამო, წამო, აქ შემოდის. ვერ ვაღებ ბიჭო. შემოძვერი, შემოძვერი ესე. აი მე ხალხო კიდე იყეფებიან ეს ძაღლები. ეს აიღო. იქაც იხედება. გავიდა? ოპა, ხო. და ბლოკი ვიპოვე. მეცა არ გახვიდე, არ გახვიდე მაქედან. შე. წამო, წამო, წავედით. მოიცადე, ეგ მიგა აქ. მე ამას ავიღებ. სიო. ეგ გააღე? ჰა. აქედან იქ ოთახში გავდივარ? ფუი შენ. სად გავდივართ ე აქედან? ოქრო ვიპოვე. აი აქ, მოიცა. ეს რა ღირს? აი ბიჭო! ის წამოიღე, გადააგდე რაც გიჭირა. გადავაგდე. აი ამას დავაწერ. всё. ეხლა ის აიღე, აი ეს დაიმონდი აიღე. всё. მეც ეხლა უნდა გავიგოთ სადაა. მოდი აქ. ვაიმე დაგვინახა. მოდი აქ შეძვერი. ამ ოთახში. აუ დაიმონდი დამივარდა. კაი, გავალ დაიღე. მეგობრებო, მგონი უკვე გავდივართ.. 20 წუთი რა ჩალიჯობთ. იმიტომ ამ აქედან გადიხარ. აქ არის ბიჭო, პაპა აქ არის. კუხნაში აქ პაპა. მართლა? მანდ არის, მიდის. აი, კარები და გავიდა. აუ, დაიმონდი დავკარგე. ანუ ვინმე. აგე იქა, აგე იქა. ეხლა უნდა გავიპაროთ ჩუმად. დაბლა ნუ გიდევ, ხაერში აწიე. წავიდით, წავიდით. მეგობრებო, რა კარგად მიდივართ. დაუყურეთ ბიჭო. არა. სიო. მომიგეთ ხალხო, წავედით იქა. წამოდი, წამოდი. დამელოდე. სად? ბიჭო, გავტეხე, გადმოხვდი? საიდან? იქიდან, აი. სად გადმოვხტე? გარეთ გადმოვდი. გადმოვედი. ჩემი კაცი. ამას ვიყიდით და წავალთ. აი აქ. უყო. რა ვიყიდე? როგორ რა იყიდო? ჰა? სიო, ვიყიდეთ უკვე. 12 წუთში დავხურეთ. დავხურეთ? მეგობრებო. და დალაიქე და აქ ნუ არ ჩავიდეო. ან წავიდე. ვიდეო დასასრულს მივახალავ. დასასრულს მივახლოვ და არა, დავხურეთ. მეგობრებო, შევეცდებით ის მერე ნორმალი გავიაროთ როგორმე, ხო? ეხლა დაგემშვიდობებით. დიახ. კაი. კარგად.